საღამომშვიდობისა ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღობი მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ ანალიტიკოსი პროფესორი დემურ გიორხელიძე. მოგესალმებით ბატონ დემურ, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. მაშასე ოპოზიციამ გამოყარა ეს თავისი მხარდამჭერები და კარვები გაშალეს, თუმცა ამ კარვებში კარვები უფრო მეტია ვიდრე თავად იქ ღამე დამრჩენები. Ну, в любом случае, ერთი შეხედვით ასე ჩანდა, თუმცა ახლა ნუ ყავთ, რა თქმა უნდა, თავიანთი მომხრეები, ეცდებიან რომ ამოტენონ ეს კარვები და მაქსიმალურად ქულები დაიწერონ იმ თავიანთ დონორებთან, ვინც მათ აწვდის ფინანსურ სახსრებს. და ამ სახსრების გამანაწილებელი, როგორც ჩანს, აი ბორელია თავადაც არმალავს და აკეთებს ასეთ განცხადებას, რომ 100 მილიონ ევროზე მეტი გაიყინება და იმის ნაცვლად, რომ ის, თქვათ, მიემართებოდეს საქართველოს ხელისუფლებისკენ, მოხმარდება სამოქალაქო ორგანიზაციებს. ამ სამოქალაქო ორგანიზაციებში იგულისხმებიან აი ეს ხალხი, ვინც ამ ვარსკვლავებიან ლურჯ დროშების ამარა არიან გამოსულები და ზუსტად ისე როკავენ, როგორც კაშპიროვსკის სეანზე ბოლოს ფინალისკენ ცეკვავდნენ ეს მისი პაციენტები. აი თქვენ როგორ შეაფასებთ ახლა არსებულ ვითარებას? თან ეს ყველაფერი ხდება ზუსტად იმ დროს, როდესაც ჯო ბაიდენმა ბოლოს მოიქნია კუდი და ატაკამსებით საშუალო რადიუსის მოქმედების რაკეტებია, რომელიც პრინციპში უკრაინიდან შორმანძილზე მოქმედად ითვლება, 300 კილომეტრის სიღრმეში შეიძლება რუსეთის ტერიტორიაზე მიიტანონ იერიში. ეს ყველაფერი ხდება პრინციპში პარალელურ რეჟიმში. მოდით პირდაპირ ვთქვათ ის, რომ თბილისში მიმდინარე პროცესები სულაც არ არის შიდა პროცესი, გარკვეულწილად გამოყენებულია საარჩევნო პერიოდი იმისათვის, რომ აქამდე მისულიყო საქმე, თუმცა თავდაპირველად ხელისუფლების მიზანმიმართული თუ შეცდომითი პოლიტიკის შედეგად მივიღეთ ეს შედეგი, რომელიც პროგნოზირებადი იყო, რომ არ მოხდებოდა არჩევნების ცნობა, მაგრამ მე უცხოელ გამოცემებსაც ინტერვიუები მივეცი, რომ გამორიცხულია რევოლუცია. უბრალო მიზეზის გამო, იმიტომ რომ ჯერთი ოპოზიცია არ წარმოადგენს იმ ძალას, ვისაც შეუძლია რევოლუციური გადატრიალება მოახდინოს, და მეორე საქართველოს არაფორმალური მართველობის რეჟიმში მყოფ სახელმწიფოში მხოლოდ არაფორმალური ხელმძღვანელი და არა პარლამენტი, მთავრობა, არა, გამორიცხულია, მათ არანაირი ძალა არ აქვს, მხოლოდ არაფორმალური მართველი უნდა იყოს რევოლუციის ფარული სულის შემდგმელი. იგი, რა თქმა უნდა, ამ ხალხის მტერი ნამდვილად არ არის, მოდით პირდაპირ ასე ვთქვათ, და მისი არასწორი და ძალიან სუსტი პოლიტიკის შედეგია ის, რაც ხდება საქართველოში. მაგრამ ოპოზიცია სრულიად გასაგებია. მე ადრეც დავწერე, ახლა შემიძლია გავიმეორო კიდეც, რომ გუმი დასავლეთ ისევ გადააგდეს, ფული აღებულია და საკმაოდ დიდი ფული აღებული, გასაგებია ვერანაირ მაიდანს კიდე გეუბნებით. თუ ბიძინა ივანიშვილი არ მონაწილეობს გადატრიალებაში, ვერანაირი გადატრიალება საქართველოში ვერ მოხდება, იმიტომ რომ ხელისუფლებას გააჩნია ყველა ბერკეტი. კარგია ხელისუფლება, ცუდი, ამაზე არაა საუბარი. აქ ყველაფერი, რომ ასეთ უსუსტეს ოპოზიციას და მითუმეცეთ ისეთ უსუსურ ახალგაზრდებს, რომლებიც მოტყუებულია და უბრალოდ იდიოტიზმამდე დაიყვანეს საკუთარი თავი, იმიტომ რომ აყენებინებენ ამ სრულიად უსახო პოლიტიკურ ლიდერებს, არა და ახალგაზრდებისთვის, მათი თავმოყარეობისთვის ვიღაცის დამორჩილებული მოქმედება ნამდვილად შეურაცხყოფილი უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში, ჩემი ახალგაზრდების დროს იმ მასაში, რომელშიც მე ვტრიალებდი, ძნელი სამართავი ხალხი იყო და ახალგაზრდები, მე მინდა ასეთები იყვნენ: უმართავი, მაქსიმალისტები, განათლებაზე ორიენტირებული ინტელექტუალები. ის, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის საცოდოებული და სწორედ დღევანდელი ხელისუფლების დამსახურებაცაა, წინას და იმის წინასთან ერთად, რა დღეშიც განა
განათლება ჩააგდეს და რა ნაგავი უნივერსიტეტები ფინანსდება საქართველოს ბიუჯეტიდან, რა ხალხია შეყრილი ამ უნივერსიტეტებში, ამიტომ შედეგი ლოგიკურია, მაგრამ კიდე გეუბნებით, ნულოვანი საფრთხეა ამ უბადრუკი ოპოზიციის გადამდი კიდე გეუბნებით, პარადოქსი აღმოვაჩინე დღეს, რომ ხალხ სიმპათია უჩნდება ოცნებისთვის. არა და ოცნებაც ისევე არ მოწონს ხალხს, უბრალოდ ამათ ფონზე რაღაცას ელიან და აი ახლა ეს აქციები რაც მიმდინარეობს არის მხოლოდ ოცნების სასარგებლოდ. 25 ნოემბერს პარლამენტი შეიკრიბება და მოლოდინია რომ მხოლოდ ახლა რასაც ეს ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ რომ დე ლეგიტიმაცია იყოს ამ პარლამენტის ცნობილი საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. და გაგიკვირდებათ ალბათ ბატონ დემურ, მაგრამ მე ადრეც მითქვამს ეთერში, ჩვენ მეზობელ სომხეთს აქვს ქართულ ენაზე ესეთი მედია რესურსი სახელმწიფოდან. ნუ ეს პაშინიანის დაჯგუფებასთან ასოცირდება სომხეთის საზოგადოებრივი რადიო. სარედაქციო პოლიტიკა ერთია რომ ერევნიდან არის, მაგრამ გამართული ქართულით წერენ მასალებს. და ეხლა ეს სომხეთის საზოგადოებრივი რადიო აქვეყნებს მამუკა ხაზარაძის ხუთპუნქტიან გეგმას და პირველ იმაზეა გამოტანილი გვერდზე. ხაზარაძე ამბობს ასეთ რამეს, რომ ახალი არჩევნების მისაღწევად ხუთპუნქტიან გეგმას თავაზობს და მათ შორის არის ოპოზიციის მხრიდან არჩეული პარლამენტის წევრების მიერ სახალხო პარლამენტის ფორმირება, ანუ ესენი რომლებიც ამბობენ რომ არ შევარდ პარლამენტშიო და თავმჯდომარედ აპირებენ სალომე ზურაბიშვილის მოწვევას. და უფრო კონკრეტულად, აი ნომერი პირველი. ქუჩაში პერმანენტული საპროტესტო აქციების გაგრძელება სხვადასხვა ფორმით, გეოგრაფიულად სხვადასხვა ლოკაციებზე თბილისსა და მთელ საქართველოში, ხაზარაძის გეგმის პირველი ნაწილია სომხური რადიო აქვეყნებს. მეორე, პარლამენტის დელეგიტიმაცია, რაც გამოიხატება არჩეული ოპოზიციური დეპუტატების მიერ ინდივიდუალურად მანდატების ჩაბარების შესახებ განცხადებებით მიმართვაში, ნუ რაც უკვე ვთქვი, ასევე 4 ოპოზიციური პარტიის მიერ საარჩევნო სიების ჩახსნა. ამაზე ხომ იმჩხიბავეს, ხო, ეს კანონიერი იქნება, არაკანონიერი იქნება, მე რენ ხელისუფლების წარმომადგენლებმაც უთხრეს რომ არ ითვალისწინებს ამ კანონმდებლობა ამას უკვე არჩეული დეპუტატების ჩახსნას. მესამე, ოპოზიციის მხრიდან არჩეული პარლამენტის წევრების მიერ სახალხო პარლამენტის ფორმირება პრეზიდენტ ზურაბიშვილის მოწვევა, რეალური ეროვნული პოლიტიკური ცენტრის შექმნა. და მეოთხე არის სახალხო პარლამენტის მოქმედების გეგმის შემუშავება და მეხუთე ამ სახალხო პარლამენტის დელეგაციის გაგზავნა დაუკვირდით პირველ პირში. ხაზარაძე ამბობს ჩვენს დასავლელ მეგობრებთან და მათი მხრიდან მხარდაჭერის გაძლიერება. მოდით პირდაპირ ვთქვათ, არანაირი რესურსი ოპოზიციას და მითუმეტეს ხაზარაძეს არ გააჩნია, მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის ფავორიტი იყო ამ არჩევნებზე, ღია ტექსტით გეუბნებით, გამიგეთ არა, მიკიბა მოკიბის გარეშე. ის გარკვეულ ფუნქციას ასრულებს. თქვენ გულისხმობთ, რომ როგორც ოპოზიციის წარმომადგენელი ყოფილიყო შემოსული პარლამენტში? რა თქმა უნდა. ვიწრო წრეში დამალული არ იყო, ამისთვის ყველაფერი კეთდებოდა. ხაზარაძე არ წარმოადგენს იმ ფიგურას და ხაზარაძე ბევრს თუ მოინდომებს და ეს ოპოზიცია ბევრს თუ მოინდომებს, მარე ქართველი ხალხისგან მიიღებს ისეთ წინააღმდეგობას ხელისუფლების გარეშე, რომ პოლიტიკა საერთოდ დაავიწყდებათ, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფოს მომავალზეა საუბარი. აქ არანაირი ორიენტაციები არ მუშაობს, აქ არანაირი ორიენტაციები არ იმუშავებს, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო მოქცეულია მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრში, გლობალური გეოპოლიტიკური დაჯახების ფონზე ორი დიდი სახელმწიფო მალე შეთანხდება და უკვე ცნობილია კონტურები, რისკენ წავა შეთანხმება. კავკასია, უკრაინა, ევროპის ნაწილი ფლიანად განაგებს მიექსი, ფლიანად განაგებს მიექსი, ღია ტექსტით გეუბნებით, ანუ ბრიტანეთის დაზვერა და ბრიტანეთის ხელში რჩება ეს ყველაფერი. ამერიკელებს სხვა პრობლემები აქვს. ბრიტანეთის მოქალაქეების თვითმართველობის არჩევნებზე
ჩვენ საკრებულოში შეყვანა საპირებდნენ. Უბრალოდ ქართული ჰქონდათ ამ ხალხს ნასწავლი. Იმიტომ რომ ამაზე არავინ არ საუბრობს, ახალი გეოპოლიტიკური განლაგება ამერიკელებს ნაკლები ინტერესი აქვთ უკრაინის მიმართ, ევროპის მიმართ. Უბრალოდ ისინი რუსებს შეუთანხმდებიან ევროპაში სტატუს კვოზე. ეს გულისხმობს ერთხელ ახსენე არ ვიცი თქვენთან თუ არა, რომ იგი არ წავა უკრაინის იქეთ, არ შევა პოლონეთში, არ შევა ბალტიისპირეთში. რადგან ესკალაცია კარგად იციან ამერიკელებმა, გაფრთხილებულები არიან, რომ და უნდა ითქვას მართლაც უდიდესი დამსახურება ამერიკელი სამხედროებისა, სამხედრო მინისტრისა, რომელმაც უდიდესი როლი შეასრულა იმ ერთუჯრედიანი სტარმერის ვაშინგტონში ვიზიტისას, როდესაც სტარმერი საერთოდ არაფერს არ განაგებს, მაგრამ ფუნქცია უნდა შეესრულებინა, რომ მიეღოთ რუსეთის ტერიტორიებს დაბომბა, რაც თავისთავად ცხადია, ძვირად დაუჯდებოდა ევროპას. ესე იგი, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ამერიკელების ფუნქცია გადაინაცვლებს ისრაელში, იმიტომ რომ ისრაელი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია, იგი ფაქტიურად აგებს ყველაფერს იმისთვის, რომ არ გაითამაშოს ისრაელმა სამსონის ვარიანტი. კარგად იცით ეს რაც ნიშნავს, ისტორია, იმიტომ რომ ყველა ფრონტზე წაგებაშია ისრაელი, იგი იძულებული იქნება გამოიყენოს თავისი ხასიათიდან გამომდინარე, ნამდვილად ჩაიყოლებს ყველას თუ ამის საშუალება ეცა. გასაგებია, რომ ისრაელის მიერ ბირთვული იარაღის გამოყენებას რა მოყვება? ისრაელი გაქრება, მაგრამ ძალიან დიდი მსხვერპლი იქნება და აქ მარტო ერთი სახელმწიფო ირანი არ დაზარალდება. თავისთავად ცხადია. ესე იგი, ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, 20 იანვრამდე ამ მკვდარ პრეზიდენტს შეერთებული შტატებისა გამოიყენებენ ესკალაციისთვის, დაძაბულობის ესკალაციისთვის, რაც ცვლის ატასმის უფლების მიცემა. მით უმეტეს ყველასთვის ცნობილია, რომ უკრაინაში სიღრმეში უნდა დაარტყას ამერიკელმა სპეციალისტებმა, იმ სარაკეტო სისტემებზე უნდა დაჯდეს ამერიკელი სპეციალისტები. გამიგეთ ხო? რა მოყვება ამას? გაფრთხილებული რაში არიან? არ ჭირდება რუსებს ატომური ბომბის გამოყენება, მათ აქვთ ავანგარდი და აქვთ სხვა სისტემები, რომელიც საერთოდ უბედურება იქნება უკრაინისთვის და უბედურება იქნება მთლიანად ევროპისთვის. ასე რომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, სად გადის გამიჯვნის ხაზი, ჩვენ რა დღეში ვართ. ამიტომ მე არ მომწონს ის, რომ ამერიკელებზე არასწორი აქცენტებია საქართველოში გაკეთებული. გეოპოლიტიკა უფრო რთული რამეა, უფრო უამრავი ნიუანსია. თქვენ კარგად უნდა გესმოდეთ, რასთანა დაკავშირებული ეს ყველაფერი და არც ის არის დასამალი და არც ის არის გამორიცხული ჩვენი ანგარიშებიდან და გათვლებიდან, რომ სამი გლობალური ძალა, როგორცაც წარმოადგენს, მოდით პირდაპირ თქვათ, ამერიკული ის დიდი, მოდი დავარქვათ იმას, არ მეყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ის დიდი ინტერესთა ჯგუფი, რომელიც დიპ სტეითად მოიხსენება, ანალოგიურია ბრიტანეთის, ძალიან ძლიერი, რომელიც მთლიანად აკონტროლებს ბრიტანეთის სპეცსამსახურებს, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრები პირიქით ბრიტანული სისტემის დასაშლელად იყო. ნახეთ, კონსერვატორებს დაარტყეს იმ ინდოელის მოყვანით, მანამდე კი სტრასი იყო სასწაული, ესე იგი გაუგებრობა, ლი სტრასი, რომელიც სისულელეებს ბოდავდა. ეხლა სტარმერია, რომელსაც არაფერი ჭკუა არ მოეკითხება, მაგრამ ბრიტანეთის სხვანაირად იმართება, მას უძლიერესი მსოფლიოში სპეცსამსახური ყავს, არა მარტო მიექვსი, იმიტომ რომ თავის დროზე ბრიტანეთის საუკეთესო გონებები ამუშავეს სახელმწიფოზე, საუკეთესო გონებები სპეცსამსახურებში იყო დაკავებული, იმიტომ რომ სახელმწიფო სიძლიერე თუ გინდა, პოლიტიკური ელიტა თანხდება იმაზე, რომ ქვეყნის სპეცსამსახურები სპეციფიური სფერო ყველა სახელმწიფოსთვის არის ხელუხლებელი, მემკვიდრეობითობა ხელისუფლებაში ინარჩუნებს ამ დამოკიდებულებას. როცა ჯერ კიდევ 20 წლის წინ დავწერე ერთი პატარა ესე, რომ საქართველოში რაც კი შეიძლება ნიჭიერი ახალგაზრდები მსოფლიოში საუკეთესო განათლება მივცეთ და ვამუშაოთ ისინი იმაში, რაც ქვეყნის მომავალს ეხება, ის ვინც იქნება შესაბამის სპეციალობებზე, სპეცსამსახურებში, ანალიტიკურ ცენტრებში, მეცნიერებაში და ასე შემდეგ, ჩვენ კი რა გავაკეთეთ,
სახელმწიფო ვაქციეთ ფულის საჭრელ ცეხად. ხოსტორია, აი კომუნისტების დროს მეცეხები რო იყვნენ, ისეა ჩვენი პოლიტიკოსები მეცეხეები, დღეს ფულს აკეთებენ, ხო? მათ შორის ოპოზიციაც შესანიშნა, აქედანაც ფულს იღებს, ოცნებიდანაც კარგად გვარიანად დაფინანსებულია, დასავლეთიდან ფული აიღო, მაგრამ ეს როგორც კვალიფიციური პარტიები გულისხმობთ? ხო, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგათ ხელშია ახლა ეს ყველაფერი, დანარჩენი უკვე არის ოცნების შეცდომები, ოცნების გათვლების შეცდომები პოლიტიკური, მაგრამ თავისთავად ამ უსაშველოდ საშინლად სუსტი და უსახო პოლიტიკის გამო, რომელსაც ოპოზიციის ლიდერები წარმოადგენენ და ეწევიან, რა თქმა უნდა, ამ საქციელით ოცნებას ჩვენ უფრო საფუძველს, თუმცა ოცნების მოწონება მხოლოდ ამ ფონზე თუ შეიძლება, მე არ ვიწონებ, მაგრამ კიდე გეუბნებით, მხოლოდ ამის გამო, იმიტომ რომ კატასტროფულია პოლიტიკური თვალსაზრისით, რაც ხდება თბილისში, არის სუფთა კატასტროფა. რაც შეეხება სომხეთის სახელმწიფო რადიოს, ასე რომ ვთქვათ, თქვენი ჟურნალისტული ენის გაპიარება ხაზარაძისა, ნუ ბუნებრივია პრივია გააპიარებენ, მაგრამ კიდე გეუბნებით. ხაზარაძე არ უნდა იყოს პოლიტიკაში, მას ნულოვანი პერსპექტივა, მაგრამ ფუნქციით არის შემოსული, მაგრამ იგი ამ ფუნქციას ვერ შეასრულებს. ბატონ დემური, ის მაინც აკონტროლებს ანგლოსაქსების აქ ადგილზე ნაშოვ ფულს, ანუ ბანკების. თავისთავად ხადია, ქართული ბანკები კოლოსალური მოგება, მე ვამბობ, არა აბსოლუტურ მაჩვენებლებში, არამედ ფარდობით მაჩვენებლებში. არ არსებობს სოფლიოში სახელმწიფო, სადაც საბანკო სექტორს ჰქონდეს ასეთი შემოსავლიანობის დონეები, როგორიც საქართველოში აქვს. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეკუთვნის უცხოელებს, უცხოელები განაგებენ აგრეთვე ჩვენს სრულიად პარაზიტულ დაწესებულებას, რომელსაც ეროვნული ბანკი ქვია და კლანებს ემსახურება, ორ სამ კლანს და საბანკო სექტორის, ორი სამი საბანკო კონგლომერატის, რომ იტყვიან, არ მინდა ცუდი სიტყვა ვიხმარო ახლა, ექსიანია, ხო იცით, რუსულად რომ მიხვდებით, ხო, რაზე ექსიანია, ანუ ასრულებს მათ ინტერესებს. Ну, шестёрка, ხო. Шестёрка, ასე რომ ვთქვათ, ესე იგი. Да, ჩვენ ვართ ამ ფაქტის წინაშე. მე კიდე გეუბნებით, კარგად შემიძლია სიტუაციის დანახვა და შემიძლია შევხედო ერთ რაიმეს, რომ მოსწრებაზეა საქმე, იმიტომ რომ როგორც კი ტრამპი შეუდგება არჩევნების უკვე შედეგად და გახდება სრული გამკარგავი ამერიკაში პოლიტიკისა. ო, ეს მაგრამ უკვე იანვრიდან ინაუგურაციაში. იანვრიდან ჯერ დიდი დროა, საშინლად დიდი დროა იქამდე. აი ეს ბატონ დემური, უცებ რომ გადავერთოთ ამერიკის შეერთებულ შტატებზე და საქართველოს აუცილებლად მეუბრუნდებით, ხდება რა სიახლეები არის. ტრამპი ეწვია ბაიდენს. ეს ნორმა, ეს ასია. და საკმაოდ ისეთი საუბარი ჰქონდათ მშვიდ გარემოში. ამის შემდეგ ხდება ინფორმაციის გაჟონვა, ამატაკამსების გამოყენების უფლების მიცემა უკრაინისთვის. თუმცა რუსები მანამდე წერდნენ, მათი სახელმწიფო მედია აქვეყნებდა ეს ანალიტიკურ სტატიებს, მე ვეცნობოდი, ეს არ გაუკეთებიათ ოფიციალური წყაროებით. და დღეს უკვე რუსეთის რეაქცია, რომ როგორც ჩანს, გამოიკვლიეს, მოსინჯეს, სონდაჟი რომ მოახდინეს, ჯონ ფაინერი, ნაციონალური უსაფრთხოების რჩევლის თანაშემწე, ნუ იქ უცნაური თანამდებობები აქვს, გამოვიდა განცხადებით და ესეთი ორაზროვანი განცხადება გააკეთა. უფრო არას მოასწავებს, რომ ჩვენ ასე პირდაპირ არ მიგვიცია ეს უფლება, ვიდრე კი ის. უფრო მეცაც გეტყვით, ესე იგი ბრიტანეთის პრემიერმა სულ ახახან, მე ვნახე ეს თავრობის სახელით გაცხადებული იქნა, რომ უკრაინისადმი დახმარება გაძლიერდებდა ასე, მაგრამ საუბარი არის შედოს რომ გამისცემენ ნებას. გამიგეთ რა, ეს ისევე როგორც გერმანელებმა ტაურუსზე ბოლო მომენტში და შოლცი არაძლევს ამის უფლებას. არაძლევს, იმიტომ რომ პირველი ვინც დაზარალდება, ვერანაირ შედეგზე ვერ იქნება გავლენა, ვერც თუ შედოუ ვერ გამოიწევს, ვერც ათასმი, ვერც ვერაფერი, უბრალოდ
წაიშლება უკრაინა, როგორც სახელმწიფო და იგი იშლება, ხედავთ, როგორ იხარხარა ილონ მასკმა უკრაინის პრეზიდენტის განცხადებაზე, რომ ჩვენ ვერავინ გვაიძულებს მოლაპარაკების მაგიდას მიუჯდება, ხო, გასაგებია, ხო, სრული სისულელეა, ხო, ჯერტი ვინ კითხავს და ზელენსკის რა არის, მაგრამ მან მიიღო დირექტივა, ბოლომდე უნდა იბრძოლოს. სად არის ეს ბოლო? სად არის ბოლო, სანამ შესაძლებელი იქნება მზადება არის, რატომ მიიღო უკრაინამ ჩვენ ასეთ კარგად უნდა გვესმოდეს ასეთი ბრძანება, იმიტომ რომ ორი პროქსი ორგანიზაცია, რომელიც ამ დიდ კონფლიქტს შეეწირება. თუ უკრაინა დადგება სრული კრახის წინაშე და იგი დადგება, მაშინ რჩება ევროპის ქვეყნები და ნატო, რომლებიც უნდა მიეხმარონ უკრაინას. აი თელი გათვლა ეს არის. მაგრამ რუსები ამბობენ ამაზე, რომ თუ ეს რაკეტები წამოვა მათ სიღრმეში ამ ქალაქებზე, დასახელდა ასევე, ციფრები დასახელდა. ყველაფერი დასახელდა. სულ მცირე კურსკის მხარეს, აი სადაც ახლა შესულები არიან ეს უკრაინელები, 14 აეროპორტს წდება აეროდრომს, მაპატიეთ, სამხედრო აეროდრომს, საიდანაც რუსეთი ახორციელებს გაფრენებს უკრაინის დასაბომბად. და შესაბამისად სახელმწიფო სათათბიროში, ნუ ეხლა იქ დეპუტატები ახმოვანებენ პირდაპირ ხო პუტინი და მედვედევმაც იცის ხანდახან ამ ტელეგრამ არხზე აკრეფა, მაგრამ რუსი დეპუტატები ამბობენ ასეთ რაღაცას, რომ აი რაც თქვენ ბრძანეთ სწორედ, უკრაინა წაიშლება იმ გაგებით, რომ პირველ რიგში დაარტყამენ ბანკავსკაიას, სადაც ზელენსკი და მისი ეს ამალა ზელენსკის ბოლომდე გაუფრთხილდებიან რუსები, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თქვენ, სანამდე მიიყვანა უკრაინის ხელისუფლებამ საქმე. მინსკი 1, მინსკი 2 დავანებოთ, თავი იგი ყველაფერი უკრაინის სასარგებლოდ იყო. იქ ერთადერთი რაც იყო, დონეცკის და ლუგანსკის ოლქში მცხოვრებ რუსებს რუსული ენაზე და ასე შემდეგ უფლებები და ფედერალური რაღაც წარმონაქმნი, ნულოვანი საფრთხე. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ 17 ადამიანის მიერ ხელმოწერილი სტამბოლის ხელშეკრულება, რომელიც კვადრატული მეტრის დათმობას არ ითვალისწინებდა რუსეთისთვის, არც ერთი კვადრატული არ იკარგებოდა, ჩაშლილი იქნა და ეხლა უკვე ტერიტორიების ნაწილის კი არა, ისე მიდის საქმე კიდე გეუბნებით. მალე გამოჩნდება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ უკრაინას სრული კრახი ელის. უკრაინამ შესაძლოა სახელმწიფოებრიობაც დაკარგოს. დიახ, მოდით ასე ვთქვა, ჩაებმება ნატო კიდე გეუბნებით. ჩემი განცხადებები, მე ძალიან კარგად ვიცი ნატოს შესაძლებლობები, კონვენციური იარაღით და კონვენციურ ომში ჩაბმული ნატო არაფერს არ წარმოადგენს. შეერთებული შტატები რა თქმა უნდა ნატოს ამის საშუალებას მისცემს, მაგრამ თვითონ არაფერს არ გამოაყენებინებს იმისა. რა თქმა უნდა პოლონეთი, ბალტიის ქვეყნები, გერმანია პირველ რიგში, რა თქმა უნდა მათ ამზადებენ რუსეთთან ომისთვის და დიდი ალბათობით რუსები ვერ გადაურჩებიან ომს. თუმცა ეს მართალია დიდი მსხვერპლით, მაგრამ რუსების მხრიდან, მაგრამ ევროპა აბსოლუტურად მოსწორებული იქნება მიწასთან, კიევზე არ ალაპარაკი და უკრაინაზე საერთოდ. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს სად არის მიბმული. ბალტიის ქვეყნებსაც მოხდებათ, როგორც ის ქვეყნები პირველად დაცხადებულია, რომ დაბომბავენ პეტერბურგს, გამიგეთ რა შემთხვევა. ეხლა ლატვიაში არის სამხედრო წვრთნები, როგორ იგერიებს დიდი ლატვია ეს ძლევამოსილი სახელმწიფო რუსების შეტევას, გამიგეთ რა, გიგებამდე არიან მისულები. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რამხელა საფრთხე არის ქართული სახელმწიფოს წინაშე. მე ეხლა შემიძლია ჩემი ყველა შეფასება მხოლოდ ქართული სახელმწიფოსგან იყო. ერთადერთი საფრთხე, რომელიც ემუქრება ქართულ სახელმწიფოს, თუ დღევანდელი სუსტი, ძალიან მეიცით ჩემი დამოკიდება, თუ ეს სახელმწიფო ხელისუფლება უღალატებს ქვეყანას. ეხლა მან არ უნდა უღალატოს ქვეყანას, იგი მაინც არ არის დიდი ხნის ხელისუფლება, აუცილებლად იქნება ჩანაცვლებული დროში, ისე რომ აქ რყევები არ იყოს, ამ ოპოზიციას ნულოვანი შანსი აქვს. ის კარიკატურული ვითომ პოლიტიკური განცხადებები, რომელსაც
ბატონი ხაზარაძე აკეთებს ჰაერში დარჩება, აქედან არაფერი არ გამოვა. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილზე გათვლას, რა პოლიტიკოსი ხაზარაძეა და პოლიტიკური ლიდერები არიან დღევანდელი 4 პარტიისა, პოლიტიკურად იგივეა. სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ პოლიტიკურად ის არის საკმაოდ, ესე იგი, გაუცნობიერებელი ადამიანი. სუსტად არ ვიტყვი, სუსტი ნიშნავს იმას, რომ თქვენ ერკვევით, მაგრამ არასათანადოდ. აი ეს ადამიანი. მე ვფიქრობ, რომ ჩემი პირადი შეფასებაა, რომ სალომე ზურაბიშვილი მიუხედავად მისი მაღალი სტატუსისა, ის დარჩა გონებრივი შესაძლებლობებით პირველი საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პირველი მდივნის პოზიციაზე. დიპლომატიაში არ ვიცი, მაგრამ მას დიპლომატიური რაიმე უნარი არ გამოუჩენია, იმიტომ რომ დღიდან მისი გაპრეზიდენტებისა მისი პოლიტიკური განცხადებები იყო ანტიდიპლომატიური, აბსოლუტურად არაკონსტრუქციული. ამიტომ ხოიცეთ, ყველა ალხანას თავისი ჩალხანა აქვს პოლიტიკაში და ყავდეთ, ესე იგი, ამ ოპოზიციას კიდე გეუბნებით. ვერაფერი ვერ მოხდება, არაფრის საფუძველი არ არსებობს, თუ ამაში ბიძინა ივანიშვილი არ მონაწილეობს. მარტივი სიტუაცია არ არის. ესკალაცია, რომელიც ალბათ მოხდება, რა თქმა უნდა, უბრალოდ გაზრდის ქართული მედიის, განსაკუთრებით ამ საკანალიზაციო არხების, რომ მიტყვიან ინფორმაციებს, რომ მოუსმინო, ესე იგი, საიდან ყურით მოთხრეული ინფორმაციები მოხდ, ყველაფერი გაშიფრულია, ამერიკელი სპეციალისტები ყველაფერს დებენ, ყველაფერი კოსმოსიდან არის, ყველაფერი. მით უმეტეს, თქვენ რომ სწორად მიხვდეთ, თქვენ როგორ გონიათ გადამდგარი ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს მუშაკები, ყოფილი დიდი სამხედროები, ძალიან ცნობილი სამხედროები თავისი ინიციატივით გამოდიან და რაღაცებს, ესე იგი, არა რა თქმა უნდა, რადგან ისინი აკეთებენ ხაცუსამ. კარგად გაიგეთ, ამერიკული სტრუქტურა თუ იცით თქვენ, იქ თვითნებობები არ მოსულა. 90-იან წლებშიც რომ აპირებდნენ აქ თავიანთი ფეხის შემოდგმას, თუ გახსოვთ, გამოუშვეს ყოფილი პრეზიდენტი. დიახ, საქმე რაშია, იცით? ეს ადამიანები აკეთებენ იმას, რასაც სისტემა თავისი შეზღუდულობის გამო ვერ აკეთებს. ეს ადამიანები ფლობენ სრულ ინფორმაციას, მათ შორის დაზვერვის ინფორმაციას, მათ შორის კოსმოსური დაზვერვის ინფორმაციას. ისინი ღია ტექსტით და თქვენ დააკვირდით, ყველა ვინც კი არის უგნებავთ, აი რომელი გვარიც არ უნდა იყოს ცენტრალურისა, ესენი პირველ რიგში კაცები არიან და ამერიკელები არიან. ესენი საკუთარი ქვეყნის პატრიოტები არიან. მათ იციან რა ხდება. გაცილებით უზარმაზარი ინფორმაცია და რასაც ისინი ამბობენ. ეხლა მოდით საქართველოს მდგომარეობა შევაფასოთ და ილონ მასკის შეფასება რუსეთისა ავიღოთ. რას ლაპარაკობს ილონ მასკი? როგორ რუსეთუმეა? პუტინისტია? ნახეთ, ქართული გონება დამთხოვლობა სამაზე. ამათი ლოგიკით მაშინ ყველა 72 მილიონი თუ 73 მილიონი იყო ბოლო ციფრი, ვინც ტრამპს მისცა ხმა. ესენი ყველა პუტინისტები ყოფილა. პუტინისტები არიან. გასოთ ხომ? ტრამპი ყოფილა თურმე პუტინის კაცი და პუტინს გავხო? ცნობილი სიტყვა. მე რატო გეუბნები? ცი, ახლა ხელისუფლების გასაგებნად ვამბობ, თქვენი საგანმანათლებლო პოლიტიკის შედეგია ეს გონება დამთხოვლობა. 700,000 კაცია, ესე იგი 700,000 კაცი აცდენი ლია გზას. ახალგაზრდებს არ ვეტყვი ცუდ რამეს, უბრალოდ მოტყუებული არიან, მაგრამ ის ნაძირალა უფროსი და საშუალო თაობის ხალხი, რომლებმაც ახალგაზრდობა აქამდე მიიყვანენ, ეს არის ამ ხელისუფლების ხელშეწყობით და წინა ხელისუფლების და იმის წინ, იმიტომ რომ დიდი ხანია ინგრევა განათლების სისტემა. ამიტომ კარგად უნდა გავარკვიოთ, რა ხდება. საქართველოს აქვს ძალიან დიდი საფრთხეები. მე ვფიქრობ, რომ ლოგიკიდან გამოვდივარ, ამ ხელისუფლებამ არ უნდა უღალატოს. მან ისედაც ბევრი რამ დაუშავა საქართველოს 12 წელი. დღევანდელი ეს ვაქხანალია ქვეყანაში არის ხელისუფლების შეცდომების შედეგი,
განგეთარა. არანაირ შემთხვევაში ძალიან პროფესიულ, ძალიან კაცრ და ძალიან ესე იგი საქმიანად მოქმედ ხელისუფლებას აქამდე არ უნდა მიეყვანა. და ბატონო, ნახეთ რუსეთსაც როგორი პოლიტიკა უჭირავს. მართალია ჩვენი სამხრეთელი მეზობელი ხართო, მაგრამ ვხედავთ თქვენთან რაც ხდება, აი რაც თქვენ ახლა ყველაფერი მოყევით, აი ამ ვაქხანალიას უყურებთ და ამ დეგრადირებასაც ვხედავთ, მაგრამ თქვენ სტატუსი გაქვთ სუვერენული სახელმწიფოსი. ამიტომ თქვენ თავს თქვენ თვითონ უნდა უშველოთ. ჩვენ ვერ დაგეხმარებით ამ მიმართულებით. მოდი პირდაპირ თქვათ, რუსეთთან დამოუკიდებლობა. დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს მოქალაქეების ის რუსოფობია, რომელიც არის და იმ დამპალი საშუალო და უფროსი თაობის მიერ ჩანერგილი, რომელიც მიდის გონება დამთხოვლობამდე. ხას უსვამ, საქართველოს ჩვენ ყველას გვაქვს რუსეთთან ძალიან დიდი პრეტენზიები. გამიგეთ არა, ჩვენ არ ვხსნით ამ პრეტენზიებს, იმიტომ რომ რაც დაგვემართა 92 წელს გადატრიალების სახით, მართალია ისინი შემსრულებლები იყვნენ, მაგრამ ეს არ ხსნის მათ პასუხისგებლობას, საქართველოს არ წარმოადგენდა მაშინ რუსეთისთვის რაიმე საფრთხეს. გამორიცხულია, მაგრამ ეს უკვე სხვა თემა, არ მინდა. რუსეთისადმი დამოკიდებულება არ მოითხოვს ბაბაიას ძახილს და სიყვარულს და ჩავეხუტოთ და ამერიკას ვეჩხუბოთ. იდიოტი უნდა იყო ამერიკას ეჩხუბო და ვიღაცა შეეხუპოთო, ანდა რუსეთს ეომო და ამერიკას ჩაეხუტო. ხო წმინდა წყლის იდიოტიზმია. ეს იდიოტიზმი დომინირებს. 700,000 კაცი, რომელიც იდიოტურ ლოზუნგებს იძახით, რა ახლა ჩვენ 700,000 კაცია და უნდა გვეშინოდეს ამის სიტკმა. ნახეთ, კიდევ რას ეძახიან არარუსულ კანონს და რუსეთში არ გვინდა, რა რუსეთში არ გინდათ? რომელ რუსეთზეა ლაპარაკი? ამიხსენეთ რის შეერთებაზე, რა შემოერთებაზე? სად ერთი რაიმე, შეერთებული შტატები და რუსეთი გეოპოლიტიკურ შეთანხმებას მიაღწევენ, ჯერ არა, მაგრამ მიაღწევენ. ამ შეთანხმებაში იქნება არა საქართველოს სახელმწიფოს გაუქმება და სისულელია, სისულელია, არ დგას საკითხი ასე და არ დადგება. აქ საუბარია საფრთხეების მოხსნაზე და ეს შეიძლება იყოს არა რუსული ორბიტა, არამედ გარანტირებულად იმის თქმა, რომ დასავლეთი აქ ჯარს არ შემოიყვანს. ნატო და ეს მოიხსნება, ევროკავშირის მოიხსნება 1000 ვარიანტით. ესულაც არ ნიშნავს იმას, რომ და არ ექნება პლაცდარმი რუსეთის საწინააღმდეგო. და არ ექნება პლაცდარმი. ესულაც არ ნიშნავს იმას, რაცაც ეს იდიოტიზირებული ადამიანების ერთ ჯგუფი, რომელიც არის ამის გენერატორი, გაიძახის, რომ არიქა ჩვენ რუსეთის გავლენა არ გვინდა იმის. და ერთმა რაღაც ანალიტიკოსობდა, ესე იგი, მას არ უნდა რომ ძაღლს საბაკა ქვიოდეს, მაგრამ მას უნდა რომ ძაღლს დოგი ქვიოდეს. გამიგეთ არა? აი, აზრონების შედეგი, ხო? მივედით დეპოში, მორჩა. იქეთ გზა არის კედელი. ამ კედელს შევეჯახებით და დავინტროთ თავ ყბას, ანდა ჩვენ მოახერხებთ აქედან გამოსვლას. ხას უსვამ. როდესაც გაქვს ქართული და თუ ქართველები დაკარგავენ ქართულ სახელმწიფოს, ისინი დაკარგავენ გარანტირებულად ამ ქვეყანას. იდეგეუნებით, მე ზუსტად მაქვს წარმოდგენილი, ძალიან კარგად ინფორმირებული ადამიანი ვარ. ქართველებს თვალისჩინივით ჭირდებათ საკუთარი სახელმწიფოს გაფრთხილება. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ. იყავ ვიღაცა ლიბერალი, რაც გინდა ის იყავი. მე ნორმალური კონსერვატორი ვარ, არაფერი ოფოფები არ მაქვს. შევთანხმდეთ, ეს ხო ჩვენი ერთი ქვეყანაა, ჩვენი სახელმწიფოა. შევთანხმდეთ საერთო შეხედულებებზე, თავარზე. დანარჩენი თქვენ იყავით ლიბერალი, მე კონსერვატორი, ვიღაც ლეიბორისტი იქნება, ვიღაც ანარქისტი იქნება, მაგრამ მისთვის ეს სახელმწიფო ძვირფასი იქნება და ამ ახალგაზრდებისთვის ამ საქართველოს არ წარმოადგენს ფასობს, რა უნდათ ევროპაში უნდათ, ხო? და თქვენ რასაც ამბობთ ბატონ დემო, რას როთი არ ფიქრობს? დღესაც გამოჩნდა და ამბობს, ნახეთ, შეხედეთ თბილისს, ანუ უხარია რომ ეს აქცია ეს ვაკე ნაგვის ყუცრო და ამსგავსის. ხო, ამ ხდებით ხო და აი წარმოიდგინეთ, ბორელი ამბობს ამ ოპოზიციას პირდაპირ, აი უნისონში მოქმედებენ. აუცილებელია საქართველოსში შემდგარი არჩევნების გამოძიებაო ბორელმა. კი.
ახლა იქ ევროკორიდორებში რომ დადის ეს ახალგაზრდა ჟურნალისტიბიჭი, რომელსაც წყაროები აქვს და სხვათა შორის მე ვაკვირდები ეს იოზვიაკი, რიხარდ იოზვიაკი, ამბობს ასეთ რამეს, რომ საქართველოში ევროპის საგარეო ქმედებათა სამსახურისა და ევროკომისიის ტექნიკური მისია გამოემგზავრება. ანუ მაპატიეთ და 30 წლის წინ რატო ვებრძოდით იმ მოდით ეხლა საბჭოთა კავშირში და კრემლში მე ამ პირდაპირ ბუგორებად დაგვაჯდნენ თავზე ნუ ამ ცოტა ხნის წინ სულორიოდე დღის წინ დავდე აზერბაიჯანის პრეზიდენტის განცხადება ნახეთ აი წეხანდელ თემას გავაგრძელებთ რა გონება დამთხოვლობამდეა მისული ქართველთა ნაწილი რომელიც ამ დამპალმა იდეოლოგიამ ალიევმა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მაკრონი და ბორელი წაეთხრიეთ აზერბაიჯანიდან. კი, ვიხილებ ეს გამოსვლა. და მოეშვით სხვის ქვეყნებში ჩაძრომას. მეც დავწერე და თქვი ქართველებს ამის არ ყოფნით. აქ რა იყო მთავარი მოტივი ის კი არა, რომ აზერბაიჯანელია მაგალითად აზერბაიჯანი ამბობთ რომ ჩემი სახელმწიფოს ვინც არ უნდა იყო მაკრონი და ბორელი ახლა ნახეთ განათლებული ქვია მე არ ვიცნობ მაგრამ კომენტარი დამიწერა როდის მერე გახდა აზერბაიჯანი ჩვენი მისაბაძი შეკაი ქალბატონო ჩაბდანდი აზერბაიჯანში და ნახე რა სახელმწიფო აგებული და მე დღევანდელ თბილისში შეხედე და აი შედარებას მოვიყვან ბაქოში სხვათა შორის სამთავრობო დელეგაციას ვახდი მაშინ და ჩემი თვალით რაც ვიხილე. ბაქოს ცენტრში ყველა მიწისქვეშა გადასასვლელები როგორც სარეანიმაციოები ისე პრიალებს მარმარილოები. ჩვენთან ამ ჯენზების მიერ გუაშებით ნათხიყნი ეს გრაფიტები. ნუ და ეს არის შედარება არ შეიძლება. ეს ჯენზი ქვია თუ რაღაცა, ეს არის იმდენად უკულტურო ახალგაზრდები განათლების გამო, რომ თავისი ქვეყნის ქალაქისამდე პატივისცემა აქვს. მეორე რა დაწერა, ნახეთ, ესე იგი ქართველებმა ხელისუფლებამ უნდა უთხრას მაკრონს და ბორელს წაეთრი აქედან და უნდა უთხრას რუსებს მობრძანდი აქო, ხო? ნახეთ, ავადო ყოფური აზროვნება სად არის დასული, რა კავშირშია ერთმანეთთან. არანაირად. ხო, მაგრამ აი ეს არის ავადმყოფობა, ეს არის მენტალურია, ეს არ არის უბრალო საკითხი. თუ საქართველოში ეს ყველაფერი კიდევ უფრო გამძაფრდება, გამოდის რომ საქართველო იყოფა ორ ნაწილად და მათი შეერთების არანაირი გზა არ რჩება. როდესაც ხალხი ჩრდილო და აღმოსავლეთ სუდანად თქვი რა, ან კორეათ გავაგრძელებ, ძალიან ძალიან მკაცრი რაღაც მინდა ვთქვა, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის. თუ გასკდა საბოლოოდ და ჩაიჭრა ყველა ხიდი, რომელიც უნდა იქნეს მოსინჯული და აღდგენილი ყველანაირი ხარები, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო ერთია, ყველა ჩვენია, მათ შორის ის ახალგაზრდები, რომლებიც დღეს მოტყუებულია, თუ ეს არ მოხდა იმისთვის რომ გადარჩეს საქართველო და საქართველო არ დაკარგოს ქართველებმა და გარანტირებულად დაკარგავს, მაშინ ჩვენ მივალთ აუცილებლად სამოქალაქო ომამდე. კიდე გეუბნებით, ეს არის ყველაზე საშინელი, მაგრამ ეს არის ბოლო შანსი გადარჩენილი იქნას ქვეყანა. თუ არ მივალთ აქამდე, ძალიან კარგი იქნება, დიდებული იქნება. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა ნაბიჯი უნდა გადადგას, ვინც კი აქტიურია პოლიტიკაშია, საჯარო პირია, რომ მოხდეს გაერთიანება. ხო ხედავთ, რა ხდება ყველაზე საშინელი, რასაც მე ვხედავ, საჯარო პოლიტიკა ქვეყანაში მოკოდა. პოლიტიკური ეხლა კრიზისის დროს ჩვენ ყოველდღე უნდა ვხედავდეთ რომ პოლიტიკური ლიდერები იკრიბებიან რგვალ მაგიდასთან და პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა არის კომპრომისი. რატომ არა, ჩვენ არ ვიცით არაფორმალური მართული საერთოდ ვის ხდება, რაც ხდება, რა პოლიტიკა. ეს ასე არ შეიძლება ქვეყანა კრიზისის დროსა დროშია კრიზისის წინაშე და ჩვენ არაფერი არ ვიცით რა ხდება. ჩვენ ვიცით მხოლოდ რეაქციები მეორე ხარისხოვანი შემსრულებლებისა, იქ თავრობის მეთაური, პარლამენტის თავმჯდომარე, კიდე ვიღაც ლიდერები, უმრავლესობის რომლებიც ზედაპირულ რაღაცებს დაზდევენ. ამ განცხადებებიდან რაც ჩანს ახლა საპასუხო გამოხმაურებები ხო აქ ამ ოპოზიციის ქმედებებს სახელისუფლებო შტოდან. ახლა ლოგიკურად კი ჟღერს მათი გამოხმაურებები. მაგრამ ძალიან ხშირად ხდება უბრალოდ
ესეთი სიტყვიერი პასუხის გაცემა. სწორად. ქმედ ხალხი ახლა სოციალურ ქსელსაც ხოვავლებ ყურადღებას. იგივე პაპუაშვილს, აი კალაძე გამოეხმაურა დღეს, ხო, თუნდაც აი ბორელის 100 მილიონი გიჩერდება თუ სამჯერ დაგვემუქრა უკვე. დავით, ნახეთ რა შეიძლება. რატომ არ რეაგირებენ? არა, ესე იგი ყველაზე პარადოქსული ის არის, რომ ინერცია, რომელიც 12 წელი აღებული აქვს ხელისუფლებას, რომ სულ ყოველდღე ლაპარაკობს ნაცმოძრაობაზე, არა და თვითონ შექმნა ეს და თვითონ გადაარჩინა, ხო? არ არსებობს ამ სასაცილო ოპოზიციური ლიდერების რაიმე განცხადება ოცნებამ რო არ უპასუხოს. ეს არ არის პოლიტიკა. შენ შეგიძლია უპასუხო იმ თავარ რამეში, ხო შეიძლება იყო მოპასუხე ამ სრულიად არასერიოზული ხალხის განცხადებებისა. ეს ხას უსვამს, რომ ის საჯარო პირები ოცნებაში, რომელიც მოლაპარაკე თავებად ითვლება, ძალიან არასერიოზული ხალხია. იმიტომ რომ კარგად ვერ ხვდებიან იმას, რაზე შეიძლება რეაგირება მოახდინო და რაზე არ მოახდინო რეაგირება. ხო, ნუ ის რაც ახლა ხდება უნივერსიტეტთან და თბილისის ცენტრალურ უბნებში, აი მძღოლებიც იყვნენ აღშფოთებულები, რომ ელემენტარულად გზა გაგვიხსენით, მოგვეცით გადაადგილების საშუალება. ეს არის საერთო უკმაყოფილების გამოწვევისთვის. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ღია ტექსტით რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამან. პირიქით, მათდამი კიდევ უფრო უარყოფითი იქნება დამოკიდებულება, იმიტომ რომ დღეს ვინ არის ჩემი და საშუალო თაობის ადამიანებს 98 წლიდან რაც აქვს ნანახი, ეს ფაქტურად არის პაროდია იმისა, რაც იყო. ხო სწორია? ეს არის პაროდია. პროტესტის პაროდია. უზრდელობაში გადაზრდილი, თავხედობაში გადაზრდილი. ცესკოს თავმჯდომარეს რომ შეასხეს ეს საღებავი. ნუ თვალი და რადიოში უსმენდი დილა სამსახურში რომ მოვდიოდი, ნაკლებად მძიმე დაზიანების მუხლით. ხლა რა საიდან დაასკვნეს რომ ნაკლებად მძიმეა ეს დაზიანება? მე არ ვიცი, თვალის საღებავია ხო ქიმიონ, იქ შეიძლება დაუზიანდეს თვალის ბადურა ან რა ვიცი, კერატიტი გამოიწვიოს, უამრავი რაღაც. და უკვე ჩანს რომ აი ასეთი განსაზღვრები თუ ნაკლებად მძიმე დაზიანება. ეხლა ის ვინც გააკეთა ეს ყველა ხო, რომ გადაიყლაპოს. ეს ხომ სუმცირე ხულიგნობა იყო. იქ თავისუფლად შეიძლება კვალიფიკაცია ამოხლის უფრო სხვანაირად, სხვაგვარად, რომ არ მოხდეს ასეთი რაღაცების პრეცედენტები. ეს ხებით, რომელიც ყვირის 12 წელი კი არა, გაცილებით დიდი ხანია. ეს არის შერჩევითი სამართლის ქვეყანა, ნუ ეს არის უსამართლო ქვეყანა. აქ თუ ჭირდება ხელისუფლებას გამოიყენებს რაიმე კანონს, თუ არ ჭირდება, თუ გნებავ დაგიქცევია ქვეყანა. გამიგეთ რა. თუ გნებავ და ამ რატომ მიუშვა ხელისუფლებამ ეს ყველაფერი? რა კონტროლს არ ექვემდებარება, რა თქმა უნდა ექვემდებარება. რა ამ ახალგაზრდებმა არ იციან მოთავები ვინ არიან და რა ფულს იღებენ? რა ფულს იღებენ არ იციან? ან ეს პროტესტი, რომელიც ჩვენ უ მე კიდე გეუბნებით, მეცინება ამათ რო უყურებ, იმიტომ რომ ახალგაზრდებს შეიძლება რაღაცის ჯერა, იმიტომ რომ მეტი არ იციან. მაგრამ ეს ხო არაფერი არ არის, ეს ხო შედეგს არ მოიტან. კიდე გეუბნებით, ღია ტექსტით გეუბნებით. ეს იდიოტიზმი, რომელიც თბილისში ხდება, ნულოვანი შანსი აქვს. კარგად უნდა გესმოდეთ რა დღეში არიან ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერები, რომლებსაც აქვს ვალდებულება და ისინი ამ ვალდებულებას ვერ შეასრულებენ. 2012 წელს კბილები რო დააძრეს პენსიონერებს, თუ გახსოვთ ეს პროექტი სააკაშვილის დროს, აი სტომატოლოგი გოგონა არის სოფო ჯაფარიძე, ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, დანარჩენ დეტალებზე პრეზიდენტი თავად ისაუბრებს. და ვაშაძეც ამბობს, ეს გიორგი ვაშაძე, პროტესტის 24 საათი იწურება საღამოს 8-ზე, ანუ ახლა უკვე, და მაგრამ კონკრეტულ ნაბიჯებთან დაკავშირებით განცხადებას გავაკეთებთ პრეზიდენტის ბრიფინგის შემდგომ, ერთად მივიღოთ გადაწყვეტილებაო. და ამ სალომეს ჰქონდა დაანონსებული ბრიფინგი 8 საათზე, აი ახლა დაიწყება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონ დემო, რა აქვთ ახლა ამათ ჩაფიქრებული? თქვენ რაზეც საუბრობდით? შტაბეჭდილება იქნება, რომ დემოკრატია არის იდეაში, რომ ხელისუფლება და ოპოზიცია მთელი ეს ამდენი ათეული წლები ასე ბურთაობენ, მაგრამ ხელოვნურობის ელფერი აქვს. დემოკრატია შეიძლება იყოს ბუნებრივი, როგორც ძველ საბერძნეთში
კონდათ ის ძველი ბერძნებიც რო კამათობდნენ ფილოსოფოსები ყველა მიდიოდა იმ დასკვნამდე რომ ავტორიტარიზმი ქვეყნის განვითარებისთვის უფრო აი ნახეთ ჩქარი მეთოდია პარალელს გავავლებ ეხლა რაგე ქართული მსმენელისთვის და მაყურებლისთვის დეტალები არ არის ცნობილი საქართველოს არჩევნები და შეერთებულ შტატებში არჩევნები ვინც კი და მე ამას ყველაფერს ვადევნებდი რა იყო ფუნდამენტი ტრამპის გამარჯვების. ეს იყო შიგა ამერიკული მდგომარეობა, ეკონომიკა, ინფლაცია და ის ამოცანები, რომელიც ტრამპის წინაშე დგას, რადგან ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა სტრუქტურულად დეფორმირებულია იმ ნეოლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად. ნახეთ, საწარმოო ბაზა გასულია ქვეყნიდან თითქმის საგანმანათლებლო სფეროში 4%-ია დატოვებული საბუნებისმეტყველო საიჟენრო სპეციალობები. იგივე სუროს ლიგის 8 ცნობილ უნივერსიტეტში სოციოლოგია, პოლიტოლოგიის და ასე შემდეგ კათედრები არის იდეოლოგიიდან განულებული. თქვენ ნახეთ ცენტრალური სადაზვერო სამართლოს ანალიტიკოსების შეფასება იქაურ სტუდენტებს გამოშვებულ უკეთ სპეც არაფრის მწოდნები იდეოლოგიური შტამპების დონეზე მოლაპარაკებები მეც არაერთხელ იცით ამ წლების განმავლობაში რამდენჯერ დამიწერია სისულელებს ბოდავენ ამერიკელი თანამედროვე სპეციალისტები ბჭყალებში იმიტომ რომ ისინი იდეოლოგიის ფუძეზე არიან ფუკუიამამაც გაუბერა ასეთი შტაბის დელეგატი ფუკუიამა ყოველთვის იყო დილეტანტი არა სერიოზული მას ამერიკაში ძარაზდროს არავინეს საქართველოს ამ წყალწაგებულმა ხალხმა ფუკუიამა ვითომ რაღაც ფიგურა არაზდროს არ იყო ფუკუიამაპე. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ტრამპის მთავარი საზრუნავი არის შეერთებული შტატების შიგა ეკონომიკური მდგომარეობა რომელიც ძალიან მძიმეა, ძალიან სერიოზულად მძიმეა. მასზე გაკეთდა ფსონი იგივე საქმიანი წრეების მიერ შემთხვევით არ არის ილონ მასკის ფიგურა კი წამოწეული, იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზული ადამიანი, ძალიან ჭკვიანი პიროვნება. საქართველოში რა ხდება? კაცი შვილს არ აინტერესებს ეკონომიკის მდგომარეობა, შემოსავლები, სიღარიბე, არის დემაგოგია და არის ეგრეთ წოდებული, რომ იტყვიან დაპირისპირება ოცნებას. ესე იგი, ორ პოლუსია, ორი სხვადასხვა პოლუსია, იქ არჩევნების სხვა რამეა. ჩვენ კი გვეგონა ქართველებს, რომ არიქა უკრაინაზე და ამაზე იყო. არა, ეს იყო მეორე თემები, პირველი თემები იყო ინფლაცია და სწორედ ამ შიდა პოლიტიკაში მოუგო ტრამპმა ჰარის, რომელიც ძალიან სუსტი პროგრამა ჰქონდა, საუბარია კეინსიანური მიდგომების აღდგენაზე, თუმცა ტრამპი თვითონ არის ლიბერალური შეხედულებების კაცი ეკონომიკაში, მაგრამ ერთს ამბობს და მისი ჯგუფი სხვა რამეს ამზადებს. საქმე რაშია, როცა დიდი დეპრესია იყო შეერთებულ შტატებში, მაშინ მოხდა იმ მექანიზმების გამოყენება რუზველტის მიერ, რამაც ეკონომიკა გაასწორა, შემდეგ მეორე მსოფლიომა საერთოდ მოიყვანა წესრიგში ამერიკის ეკონომიკა. დღესაც იგივე რამეს აპირებენ, იმიტომ რომ იმ მეთოდებით, რომელიც რეიგანიდან მოყოლებული, რომელიც იყო შეერთებული შტატების ფუძე პრინციპების მორღვევა, იმიტომ რომ თვითონ ეს საკმაოდ პროფანი იყო როგორც პოლიტიკოსი, მაგრამ ნეოკონსერვატორებმა აიფარეს ფარდა და დაიწყეს ამერიკის ძირის გამოთხრა, სანამდეც მიიყვანეს ხო იქ ტრანსნაციონალური გიგანტები, იმიტომ რომ გლობალისტი ნეოკონსერვატორებისთვის ამერიკის სახელმწიფო ღირებულებას არ წარმოადგენს, მათ არ ჭირდებათ ეს სახელმწიფო. მასა თავდასხმაც დიახ, შემთხვევით არ იყო. ამიტომ სიღრმეებში ჩვენ გვინდა ჩავხედოთ და ჩვენ ხედავთ იმას, რომ საქართველოში, სადაც უზარმაზარი მიგრაცია, საქართველოში, სადაც ქართველი ხალხი ბუნებრივად კვდება. დროზე ადრე 50 წელი გვიწენა დაგვიწერეს გაეროს განსახლების კომიტეტში, მაგრამ ნახეს შედეგები 32 წლამდე გადმოიტანეს ეს ყველაფერი. ესე იგი, თუ ეს ტემპი შენარჩუნდა 2022 წლისთვის საქართველოს გადავა ეროვნულ უმცირესობაში და იგი გახდება
უკვე გაფორმებული მომაკოდავი ერი. დანარჩენი ერის სიკვდილს დროუნდა ცოტა, მაგრამ უკვე როგორ აიცით, საკუთარი რესურსი ქართველებს არ ეყოფათ 32 წლის მერ, რომ ქვეყანა დააბრუნონ განვითარების გზაზე გამორიცხული. ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან. ეს პრობლემა უკვე დგას. უკვე დგას. ნახეთ, ქვეყნიდან გარბის ხალხი და ყველაზე კატასტროფული ქართველები გასული საქართველოდან წლევანდელი შედეგით, მე მხოლოდ 7 თვე ვიცი, 70% არის 30 წლამდე ადამიანები. 30% ქართველი ფეხმძიმე ქალების რიცხვი საქართველოს მოქალაქე საერთო ფეხმძიმე ქალებს შორის. თბილისში, აი საბურთალოს ხაზიდან თავარ ხაზზე რო გადადიხართ მეტროში, ძალიან დიდი ნაკადია ხალხის და დავაკვირდი უბრალოდ. სახეები სახეებიც. მე საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრავ, ძალიან საუბარიც, ლაპარაკიც საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ცხოვრობს დღეს თბილისში. კი, მაგრამ თავისთავად ეს უკვე რისი აიცით, უფრო ღრმად თუ ჩავხედავთ, ეს არის საქართველოს ხელისუფლების აბსოლუტურად დილეტანტური ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკის შედეგი, იმიტომ რომ ყველაზე რთული რა არის იცით ეკონომიკაში, როდესაც ხელისუფლება სვამს გარკვეულ ამოცანებს, ამათ რა ამოცანები აქვს ვერ გეტყვით, ხომ? ყველაზე რთული არის მთელი ქვეყნის მასშტაბური განათავსო შრომითი რესურსები. ნუ რაციონალურად რო გადანაწილდეს. ამათ ალოკაციას უწოდებენ, რესურსების ალოკაციას, მაგრამ ეს არის კატასტროფული მდგომარეობაში. თბილისში თავმოყრა, ეს არის არაეფექტურობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, იმიტომ რომ ყველა ის ფანტასტიკური რეგიონი, რომელიც საქართველოშია, რომელიც ადგილზე შესანიშნავად იძლევა საშუალებას, რომ სერიოზულად განვითარდეს, პირიქით იცლება და მათი ჩამაცვლებლები უკვე გაჩნდნენ მთელი სოფლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენ ან უნდა მოვიშტეროთ თავი, გამიგეთ რა, და მოვიტყუოთ თავი, რომ ყველაფერი კარგადაა, ან და უნდა ვეცადოთ, რომ ეს მდგომარეობა შეიცვალოს. ხას უსვამ, როგორც კი ქართველები ეროვნულ უმცირესობაში გადავლენ და ისინი აუცილებლად იქნებიან გადაყვანილი, თუ ასე გაგრძელდა ყველაფერი, ჩვენი სიმღერა ამ ქვეყანაში დასრულებულია. მე რა მოხდება, გავიმეორებ, იმიტომ რომ როგორც ჩანს, კარგად არ ესმით ეს. ამის მერე დარჩენილ მცირე ნაწილს, უმცირესობაში ნაწილს შესთავაზებენ, რომ აქედან წავიდნენ და ვინც არ წავა, ჩახოცავენ უბრალოდ. ეს მარტივად კეთდება. ამიტომ კარგად წარმოვიდგინოთ, რას ვეთამაშებით. ჩვენი უბედურება ის არის, რომ კრიტიკულ მომენტში მსოფლიო კრიზისია, უზარმაზარი გეოპოლიტიკური დატვირთვის პროცესებია, უზარმაზარი დაპირისპირება და ჩვენ ყავს არაპროფესიონალი ხელისუფლება, არაპროფესიონალი, იმიტომ რომ ჩვენ ვერსად ვერ ვხედავთ, სად საუბრობენ ისინი საქართველოს განსაკუთრებულ გზებზე ამ გლობალურ დაპირისპირებაში. არ და ახლა ყველაზე კაი საშუალება ქვეყნის გაძლიერებისა, სამაგიეროდ აქ თემა ნაცმოძრაობა და დღესაც კი ამ რომ ვიტყვიან, როგორც უსაშველო ნარკომანი ზის ნემსზე, ისე ჩვენი ხელისუფლება ზის თემაზე, რომელსაც ჰქვია ნაცმოძრაობა. ხო, ნუ ერთს რასაც ვამჩნევ კიდე, აქტიურად ხდება მილოცვა ჩვენი რომელიმე სპორტული გუნდის გამარჯვების დროს. და ბატონ დემურ, ჩვენ 2 წუთი გვაქვს სულ დარჩენილი. გამოჩნდა ასევე ახლა ინფორმაცია, რომ ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭოს შეხვედრა იყო დღეს და განიხილავდნენ საქართველოს საკითხს და გერმანია როგორც ჩანს აქტიურობდა. გერმანიის საგარეო უწყებამ განაცხადა, რომ საქართველოსთან ევროკავშირის ურთიერთობა უნდა გადაიხედოს. გადაიხედოს კიდე გეუბნებით. მე აბსოლუტურად გულწრფელად და მინდა ძალიან დიდი პასუხისგებლობით გითხრათ. ევროკავშირი არ წარმოადგენს პოლიტიკურ სუბიექტს. იგი გლობალურ პოლიტიკაში არის განულებული, აბსოლუტურად არის ფარვატერში, არის შეერთებული შტატების
მხოლოდ მითითებების განხორციელებელი, რაც არ უნდა თქვას ევროკავშირმა, რაც არ უნდა გააკეთოს, რა გადაწყვეტილებაც არ. გახსოვთ ხომ ერდოღანმას კამიც რო არ დაუთმო იმას ურსულა ფონ დერ ლაიენს აუგნებით. თუ ვინმე შეჭვი გეპარებად მე მზათა ვარ, რომელიმე უნივერსიტეტში მოვიდე, შეხვედრაზე მოვიდე, საქართველოსთვის ევროკავშირის გადაწყვეტილების ზიანი არის ნული. საერთოდ ევროკავშირის ნებისმიერი ნაბიჯი არის იმ უსუსური მდგომარეობის შედეგი, რაშიც ევროკავშირია და საქართველო მასზე არაფრით არ არის დამოკიდებული. ხას უსვამ, არ არსებობს ძალა ევროკავშირში, რომელსაც შეუძლია საქართველოს ავნოს. დიდი მადლობა ბატონო დემურ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლდათ ანალიტიკოსი პროფესორი დემურ გიორხელიძე. ჩვენ შევხვდებით ხვალ 19 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის.